საღამო მშვიდობის მოგესალმებით ყველას, ვინც ახლოს მე რადიო არ დაიდარდოს, ჭეშმარიტად ქართულ ტალღას. ეს არ დაიდარდოა და დღეს პარასკევია და ეთერში რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. მოკლედ დღეს სტუმრიანობა ჩვენს ეთერში. ბევრ ახალ სიმღერას დავაპრემიერებთ. გვექნება, რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის ტრადიციულად ჩვენს გადაცემაში ცოცხალის შესრულება და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმრები, უმშვენიერესი, უსაყვალესი და უნიჭიერესი ჩვენი ლიკა დოლიძე, ზურა მახნიაშვილი და ბენდი ლაიკი, ხო? რაღაცა გარკვეული ნაწილი ლაიკ ბენდი, კი ბატონო, თუმცა დღეს სრულად არ ხართ წარმოდგენილები, როგორც მივხვდი. სრულად ვერ დავეტე. ხო, ვერ დავეტევოდითო, შენ თავიდანვე აღნიშნე. ლიკა და ასევე ირაკლი კვანჭელი. კი ბატონო, მოგესალმები და დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. და მიხარია ის, რომ დღეს, ესე იგი, ბევრ საინტერესო სიახლეზე ვისაუბრებთ, რომელიც ისევ და ისევ უკავშირდება თქვენ ბენდს. ჯერ როგორ ხართ, როგორ განწყობაზე ხართ? კიდევ ერთხელ მოგესალმები, მივესალმები თქვენი რადიოს ერთგულ მსმენელს. მე ყოველთვის დიდი სიხარულით და სიყვარულით მოვდივარ თქვენთან და განებივრებული ვარ და დიდი მადლობა ამისთვის. დღეს ჩემს ბენდის წევრებთან ერთად პირველად წარდგები აქ თქვენ სტუდიაში, ჩვენი ბენდის ხელმძღვანელი ბატონი ზურაბ მახნიაშვილი, ჩემი უნიჭიერესი ირაკლი კვანჭიანი და მოვიკითხავ დანარჩენ 7 ადამიანს, რომელიც ანუ 7 ფაქტობრივად დაიჩაგრა დღეს, ხო? არ დაიჩაგრა დღეს, ჩვენ კონცერტი გვაქვს აღამის შემდეგ გადაცემაში. მოვიპატიჟოთ ის დარჩენილი ადამიანები მაშინ. ესე იგი დღეს კონცერტი გვაქვს. რა კონცერტი არის, როგორი სახის? ჩვენი გამოსვლა როგორც ესე სისტემატიკური სახე აქვს ამას, რა თქმა უნდა, კვირაში 3 დღე გვიწევს სხვადასხვა ობიექტებზე მუშაობა და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი საშუალებაა. და ყოველთვის, ესე იგი, ლიკა ძირითადად ერთობლივად ხართ, ხო, წარმოდგენილები, ანუ ლიკა და თავისი ბენდი, შეიძლება ასე ითქვას. ზურა, მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და მე მაინტერესებს, აი როდის დაიწყო თქვენი თანამშრომლობა? მე ვიცი დიდი ხანია მეგობრობთ, თუმცა ი თანამშრომლობას რაც შეეხება, ის რომ აი ეს ლამაზად შეიფუთა ერთობლივი პროგრამა ბენთან ერთად, ეს ყველაფერი არის ძალიან კარგად წარმოდგენილი ხარისხიანად, რაც თავარია, და როდის მოხდა ეს ყველაფერი და თუნდაც სახელი ვინ შეარჩია აი ამ ბენდის? დაახლოებით მე სექტემბრისკენ ალბათ 3 წელი სრულდება. ხო, დავთვალე ვიცებ ახლა. დაემთხვა სამწუხაროდ ეს კორონას მომენტი, თორემ შეიძლება იყოს, რომ ჩვენ ძალიან დიდი ტრამპლინი უნდა გავგვევლო და აგვეღო, ასე ვთქვა, ჩვენი მხრიდან ის სივრცე, რასაც მართლა ესეთი ტიპის ბენდი წარმოადგენს. ახლა იმ ჟანრზეც რო ვისაუბროთ, ანუ ძირითადად რა პროგრამაზე მუშაობს თქვენი ბენდი? ესე იგი, ლიკას ყოველთვის ალბათ შეიძლება ითქვას ღრმა ბავშვობიდან, მე რაც ნანახი მაქვს თვალით ვიდეოები, საკმაოდ ისეთი ინდივიდუალური თავისი ტემბრი, თავისი ხასიათი, მე რო ნახე სხვადასხვა აი იმასთან კონდა გადაღებული, ხო, რუსული გადაცემა იყო რაც პატარაობიდან რობერტ ბარძემაშვილთან ლახტის როინგი ლახტში იყო და 80 შენახა 84 წლის ამბავში იქ წავედი მე, ჩემს აზრს ვამბობ რა, ისე გამიკვირდა, რომ აი ეს პატარა ბავში, რომელიც იმ დროს ასე ვთქვათ აი ეს მზესავით ანათებდა, ხო, ის მუხტი თურმე, ესე იგი, სულ დევს და სულ იდო მასში და რაღაცნაირად ისე გამეხარდა, რომ ხელწერა ესე არ არის, რომ რაღაცა ისწავლე, ესე მართლა უნდა დაიბადო და ეხლა ზედმეტად არ გამომივიდა ეს ხება, მაგრამ არ გაჩერდი, თავში ამევარდება, თვითნაბადი რაღაცა ქონია ლიკას, რამაც აღარ გამაკვირა, თავიდანვე გაიჩნია ადამიანს, კი ბატონო, რასაც მერე უკვე წლებთან ერთად აღარ შეიძენი ის რაღაცა გარკვეული. აი ზუსტად მაგის გვამინდა და ამიტომაც აქ უკვე ესეთი შეხება, როგორც მომღერალს, რომ ძალიან რადიკალურად შეუცვალო, ასე ვთქვათ, სტილისტიკა ცოტა ძნელია. მე მქონია საკმაოდ ბევრ მომღერალთან ახლა ჩემი პროფესიიდან გამომდინარე საქმიანობა და ხშირად ყოფილა, რომ არასწორ გზაზე
მდგარან, ასე ვთქვათ, დამდგარან და მე მის გადმოკეთება მომწევია. და რამდენად ითვალისწინებელ ხოლმე ის, რომ აი თქვა, აქეთ გადმოსაწევია და ჟანრი. არის კატეგორია, არ დავასახელებ, რომ ძალიან ბოდიში და აი აჯახ სანდალის სტილია, გამიგე და ცოტათი თავიდან აქაც შეიძლება ეთქოს, რომ წავაწყდი იმდენად, რომ მაინც როგორ ეს და ეს სიმღერა უყვართ, ეს სიმღერა უყვართ, არის ეგეთი მომენტი და რეალურად დაგჭირდა ჩვენ ამაზე კამათიც, რაღაცნაირად შედარებები და რომ გამოიკვეთა უკვე ხელწერა მუსიკალური, უკვე ბენდი მაინც პრეტენზიულია, ცოცხალია და ძალიან რთულია, რომ რაღაცა ექვს კაცში დაიკვრას ისეთი ჟღერადობით, რომ უნიკალური დაიკვრას, ასე ვთქვათ, ყოველთვის გაუძულოს დროსაც და მუსიკალურ მსმენელსაც რაღაც არ მოაბეზროს და არ დაღალოს ეს, ასე ვთქვათ, ყურისხრივ. და ეს გათვალისწინებები მოხდა და ამაში სხვადასხვაურის გვერდში დამიდგა. აი პირველ რიგში ირაკლი თუ ჩვენთან არის, ერთ-ერთი რო იტყვიან ფუნდამენტური როლი მიუძღვის ამ საქმეში, იმდენად რომ მე პირადად ვაქ ჩემ პროფესიიდან გამომდინარე ჰარმონიასთან ძალიან ისეთი მკაცრი დამოკიდებულება. თუ ვცვლი იმ ორიგინალ ვერსიას ჰარმონიულად, ისე არ უნდა დავაზიანო, რომ კომპოზიტორს გაუჩნდეს მიმართ რაღაცა დიდი პრეტენზიები და იქ კი არა პირიქით ქვას, რომ აი რალამაზად შეფუთეს და რაღაცად გაკეთდეს. და ირაკლის აღმოჩნდა ნიჭი, რომელიც განსხვავებით ბევრი პიანისტებისგან იშვიათია, რომ აი ეს გაგიგოს და დაიჭიროს ის მომენტი და აი როგორც თევზი წყალში ესე უგებთ ერთმანეთს და აი ეს ამ 2-3 წლის განმავლობაში დაიბარდა დაახლოებით 25 ქოვერი ქართული სიმღერის, რომელიც ეს ქავერები ასე ვთქვათ არის აბსოლუტურად შეკერილი ლიკაზე. აი ესე შემიძლია თქვა და რა თქმა უნდა დაახლოებით 800 სიმღერა კიდე ინდივიდუალური საკუთარი, რომელიც მასზე იყო დაწერილი თუ დაიწერა თუ აღდგაძველი ნამუშევრებიდან და რომელიც აი დღეს არის მაგალითად წარდგენილი როგორც პრემიერის სახით. ის სიმღერაც ძველი დაახლოებით 20 ხო, ნუ ეს ჩემთვის არ ყოფილა დაწერილი და ამ სიმღერაზეც ალბათ საუბრებს. სიმღერის თაკო გაჩეჩელაძე. ისე ჩემი გაკეთებული იყო სხვადასხვაურის და ისე მოხდა ეგ სიმღერაც თაკოსთან, რომ ჩემი პროტეჟეთი მოხდა, ასე ვთქვათ. რაღაც მომეწონა და უცებ ვის და ესე დაურეკეთ თაკოს და რაღაცნაირად ესე მივაბარეთ ეგ სიმღერა თავის დროზე. ასე რომ რაღაცნაირად ამხელა ეპოქის განმავლობაში ძალიან საინტერესო ნაბიჯებით მომიწია მე პირადად მუსიკალურად, ისე რომ აი უყურებ ჩემ თვალწინ რაც ხდება თუნდაც 20-22 წლის წინ გაკეთებული სიმღერების აღდგენა და მithumedes ესეთი ფანტასტიკური მომღერლის მხრიდან მე თავიდან შესრულებული რაც დღეს წარდგენაშია და ის რაც ბენდ შეეხება გადასარევი მუსიკოსები ყავს, შემიძლია საერთოდ ჩამოვთვალოთ. რატომაც არა, რატომ გარკვეული შეზღუდვის გამო ვერ მოვიდა გიტარისტი, რომელიც ანალოგიურად შემიძლია თქვა, რომ უნიჭიერესია და თავისი მხრიდან ბევრი წვლილი აქვს ჩადებული ბენდში. ყოველას ესე იგი პატარა შეტანილია. ასევე ერთ-ერთი ინდივიდუალური კარგი სიმღერა, რომელიც უკვე დაპრემიერდა თქვენთან არის, დათო სიმღერა და შემიძლია ხაზი გაუსვა, რომ თანამედროვე ჟღერადობის კუთხით გამოირჩევა რეპერტუარში. ასევე ბასი ჩვენი კოკა მამალაძე, ვინც შეიძლება ითქვას, რომ აი ნათლია ჩვენი სახელის პარალელურად. აი სახელზე რო იკითხა, ის კოკამ დაარქვა ეს. იგი მისი მოფიქრებულია. დრამებზე ყავს არაჩვეულებრივი მუსიკოსი, დრამზე ლაშა სხილაძე. საკვირზე ჩემთან ერთად ასე ვთქვათ, ხმებში ერთად უკრავთ სანია ზალიატოვია, რომელიც ოქროსკაცი და ორი ბეკოკალისტი ყავს, ანი ვახტანგიშვილი და ის ლიკუნა ასე მოვიკითხოთ. ა მე მეკითხე. ლიკა ეხლა და ანუკი ყავს. მე ეხლა სხვა რაღაცას ვიტყვი, ლიკუნა და ანუკი ყავს არაჩოლებრი და არა მარტო. ხო, მე ეხლა სხვა გავფიქრე. ხო, არა, მე რაღაცა რომ გამოგხედე და ამიტომ გადავწყვიტე, რომ უბრალოდ ლიკა მომეკითხა. ორი ბეკოკალისტი ყავს, სადო ის ყავს და ანუ რეალურად ეს ქალბატონები, როგორც მეხვდე. გოგონები არაჩოლებრი. ანუ სპეციალურად ლიკასთვის, ანუ თქვენი ერთობლივი პროექტისთვის შეიფუთა ეს ბენდი, ხო, როგორც მე. თანდათან გავითარდა, ესე არისო, რომ უცებ ამხელა ბენდი იყო. თავიდან იყო
5-6 კაცი და მე თანდათან დაემატა. აჰა. გასაგებია და გახდა ასაკი ქოვერი სადღაც 25 სიმღერა და ცალკე სიმღერები რომელიც ლიკასთვის არის. დაწერილი და ოქეშო ამბობ და აღნიშნავ რომ ანუ ძირითადად ჩვენი მიზანი მაინც ის არის რომ საკუთარი რეპერტუარი იყოს. ძალიან კარგია ეს ვერსიები რაც არის გაკეთებული და მართლა უცხო და ყველასგან განსხვავებული არის, მაგრამ მაინც უფრო მეტი ის არის რომ საკუთარი არის და პირადად ჩვენთვის რო იქნება თავისთავად კარგია, თუმცა ის ძველი სახლებურა და კარგი ვერსიები კარგი მოსასმენია რაც გვიყვება. ის ძველი სიმღერები რაც იწერებოდა სამწუხაროდ ესეთ სიმღერები ხო აღარ იწერება, ნუ ჩვენ და სამწუხაროდ და ამიტომ ძალიან კარგია რომ ახლებური ვერსიით კეთდება და მაინც გვიყვება და ხარისხიანად კეთდება ალბათ დამეთახმებით. სტუდიას რაც შეეხება ზურასთან იწერება ხო ის ძირითადი სტუდიური ვერსია ასე ვთქვა. ჩემი ახლა ძირითადი ბოლოს რაც თქვენთან დაპრემიერდა ეს ყველაფერი ანუ ზურას გაკეთებული. არა მე გამიგია, მე პირადად არ ვიცი, მაგრამ აი მარანში ახლა რეკლამა რო არ გამოგვივიდეს და ბევრი რო არ ვისაუბროთ, ესე იგი საოცრებები ხდება და ძალიან ნასიამოვნები მოდის ხალხი, ვინც ესწრება თითოეულ თქვენს გამოსვლას და ისმენს აი თქვენს ერთობლივ წარმოდგენილ ასე ვთქვათ მუსიკალურ პროგრამას. დღეს ვიცი რომ ცოცხალის შესრულება გვექნება და რომელ სიმღერას წარმოგვიდგენთ, სანამ დავაპრემიერებთ ახალ სიმღერას. დღეს ესე გადავწყვიტეთ იქიდან გამომდინარე რო სამი კაც, ანუ სამი ვართ და არ გამოვა ეს რაღაცა. ხო. მოდ თოლიებს ვიმღერებ, ეს არის ნინო ქათამაძის შესრულებით. ნინო ქათამაძის დინარაძის სიმღერა, საოცარი სიმღერა, სხვა შორს გაკეთებული გვაქვს ესეც, ჩვენებური ვერსიით, უბრალოდ დღეს ეს რაღაცა როგორც მომხოვე ნარნარიც წარმოვადგენ. კიდე გამომდინარე რომ 6 კაცი არ ვქო. არა უშავს ფიქრობ მაინც კარგი. ხო, როგორც გამოვა ნამდვილად წნარად და მშვიდად. მოვისმინოთ მაშინ თოლიები და სოლიდარობა ჩვენს უკრაინას და ამ თემას რო არ შევეხოთ შეუძლებელია და მოდით ეს სიმღერა მაშინ მათ საპატივსაცემოდ ვინც იქ იბრძვის მშვიდობისთვის. მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის, მადლობა ცოცხალის შესრულებისთვის. წინა ჩართვაში ჩვენ ვისაუბრეთ თქვენს ბენზე და ახლა ვისაუბროთ მე და ახალ სიმღერაზე. ნუ ეს სიმღერა როგორც აღნიშნეთ, ასევე წინა ჩართვაში ამ სიმღერას ასრულებდა და ასრულებს თაკო გაჩეჩილაძე და ერთ-ერთ პროექტში სახალხოდ ხო მასზე, ანუ მოხდა ამ სიმღერების გაცვლა, გამოცვლა. და აი რომ მოგვიყვეთ, როგორ მოხდა ეს ყველაფერი და ვის ეკუთვნის ეს ახალი ვერსია? ერთი სიტყვით, წინა საახალწლოს სწორად აღნიშნეს პრაიმ შოუს გადაცემა, სადაც ეს მომღერლები ცვლიდნენ ჰიტებს, ნუ ერთმანეთის ჰიტებს მღეროდნენ. ცნობილ სიმღერებს და ზუსტად ეს სიმღერა საოცარი დღე, რომლის ავტორი არის უნიჭიერესი მუსიკოსი ერეკლე დიდია და სხვათა შორის ერეკლეს არაერთი ჰიტი აქვს დაწერილი, როგორც ვიცი ეს არის ქუჩის ბიჭების ადექი იცეკვე, ნინი ბადურაშვილი. სხვათა შორის თაკომ შეასრულა ადექი იცეკვე მათი სიმღერა, კი ჩვენთან იყოს თუმცა რა თქმა უნდა ერეკლეს ეკუთვნის. მე მანამდეც ერეკლესთან გადავიკვეთე ერთხელ რაღაც არანჟირება გამიკეთა და ესე პირადად არ ვიცნობ სიმართლე რომ გითხრა ასეთ პირისპირ აღხედრა, თუმცა ძალიან კარგი ურთიერთობაა ესეთ სოციალური ქსელით. და ანრიმ შემოთავაზა სხვა შორს ეს სიმღერა ჯოხაძემ, როდესაც ამერიკა დამითხრა რომ ეს გადაცემა კეთდებოდა და თავიდან იცი რა არის დავიბენი სიმართლე რომ გითხრა, იმიტომ რომ ვერაფრით ვერ დაუკავშირე, იმიტომ რომ თაკოს ანუ თაკო და მე აბსოლუტურად სხვადასხვა ჟანრისაც ვერ დავარქმევ, ანუ სტილისტურად სხვადასხვა მომღერლები ვართ და ცოტა, იმიტომ რომ თაკო ძალიან მიყვარს და მოთვლი რომ საქართველოსი ერთ-ერთი საუკეთესო მომღერალი ქალი ვოკალისტი არის და ძალიან დიდი მადლობა რომ კარგად შეაფასა, ანუ ის ვერსია რაც ზურამ გააკეთა და რაც მე შევასრულე და სწორედ აი ამ გადაცემისთვის გააკეთა ეს სიმღერა და შემდეგ როგორი გამოხმაურება მოყვა ძალიან დადებითი და ძალიან კარგი, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვანაირად გააკეთა ზურამ, ყველანაირად გააკეთა ისე რომ მოარგო ჩემ სტილს და ანუ იმას ჩემს ტემპს ხმას, კი, ყველაფერი გაითვალისწინე. და რა ვიცი, დანარჩენი ილაპარაკე. დანარჩენს გვეტყვის ზურა, აბა ირაკლის ეჩქარება. და ირაკლი მთავარია ფოტოების გადაღება. დაიწყო. ხო, არა, აბსოლუტურად სწორად აღნიშნა ლიკამ, რომ ტემპრალურად როცა გაკეთდა თაკოზე იყო ჰაუსი სტილით, ან მაშინ მოდაში იყო ეს ჰაუსი. ეხლაც მოდაში, მაგრამ ნუ მაშინ განსაკუთრებულად ახალი ხილი იყო და თაკოს თვითონ 22 წლის წინ ეძებდა ეგეთი ტიპის სიმღერას. არც მახსოვს 22 გავიდა თუ 21, ნუ სადაც მაგწლებში რა. და ჰაუსში რო გაკეთდა, ასე ვთქვათ, ვერაფრით ვერ ვიტყოდი, რომ ისე ჩემი გასაკეთებელი იქნებოდა ჯერ ასე ვთქვათ და
სხვათაშორის ალბათ ხო ალბათ ალბათ საინტერესოა ხო წლების შემდეგ მაქსიმერის ბედი იყო რომ უძიცებს ფილმს იმიტომ რომ ის სიმღერები წეღა და ჩამოთვალა ლიკამ თაკოსი ნინი ბადურაშვილის და ქუჩის ბიჭების ყველა ჩემი გაკეთებული თავი დროზე შემდეგ 20 წლის შემდეგ ნეტავ კიდევ ნეტავის ყველა სიმღერა და ბევრი კომპოზიტორების სიმღერები თავი დროზე ჩემი აღერებულია და რაღაცნაირად ზოგჯერ გულის დამწყვეტია რომ სხვა გაუკეთებია ხომ იგივე ჩემი გაკეთებული სიმღერა, თუმცა ვიესალმები პირიქით საინტერესო ვერსია. ანუ წლების შემდეგ უფრო საინტერესოა, ხო? რა თქმა უნდა, რა არის ტექნოლოგია ისე დაიხვეწა, როგორც აი ხელში ყველანაირი ინსტრუმენტი გაგდეს და ყველანაირი საშუალება არის იმისი, რომ რასაც აი ესე იტყვი, ყველაფერს კომპიუტერში მოათავსებ და იმ ხმით რასაც შეიძლება დაუკრადე და არიყო ახლა 20 წლის წინ კი არა 15 10 წლის წინათაც არ ხდებოდა ეგრე. რაღაც შეზღუდული ვიყავით ხმოანებაში და ახლა სრული თავისუფლებაა და ასე ვთქვათ დიდი კომფორტი გვაქვს მაგრი და ну ახლა მე რაც შემიძლია დავამატო ალბათ ის რომ ლიკას არაჩვეულებრივად მოხდა ჩემი აზრით ძალიან თანამედროვე შეასრულა და პრინციპში ის შექება რაც მართლა თაკოსგან იყო თუ საზოგადოებისგან დაუსახურებელი ნამდვილად არ არის ვიტყოდი რომ ეს გაკეთდა ეს სიმღერა ასევე ბენჩი არის გაკეთებული ოღონდ უფრო ფრცლად ანუ თქვენს პროგრამაში არის ეს გადმოტანილია გადმოტანილი არის ოღონდ უფრო რაღაცა რეალურად ფორმა იგივე აქვს უბრალოდ ამ ინსტრუმენტებში კიდე ცოტა სხვანაირია უფრო ცოტა სხვა და თან როდესაც ხსა ტელევიზიოთ გაგაკ იქ უფრო შემ დროის მონაკვეთში შეზღუდული ხო ნუ რადიოშიც კი ხო და ამიტომ რა თქმა უნდა ლაივ ვერსია კიდევ უფრო განსხვავებული საერთოდ საინტერესოც არის. სიცოცხალი ბეკო. ხო, ჩვენ ცოტა ხანში ვაპირებთ ფოტოშოპის ესეთი ჩვენი უკვე ასე ვთქვათ ლაივ ვერსიის გადაღებას. ცოცხლად მიწოდებას და უკვე საზოგადოება გაგვიცნობს უკვე ესეთ მობილური გადაღება. ალბათ YouTube არხზეც ინტერნეტის მეშვეობით შეძლებენ, ხო? რაღაცა არის გეგმაც გვაქვს და გქონდა და ნუ რაღაცა გეგმაშია და მართლა რაღაცნაირად ხდება, რომ გვინდოდა რომ რაღაცა ესეთი წარდგენა გაგვეკეთებინა ჩვენი ბენდის კონცერტი, სახით მე არ გულის მოხდა ფილარმონიას და ასე შემდეგ, უბრალოდ აი ჩვენი წარდგენა რო გაკეთებულიყო ბენდის, ასევე ალბომს აუცილებლად ეს ლაივ ვერსიები ყველანაირი ჩაიწერება, დავიწყეთ კიდევაც ლენო სტუდიაში ვაკეთე რამოდენიმე სიმღერა ეს თემურის თანაც თემურისანაც ხო ნიკოლაიშვილთანაც და ესე ნელ-ნელა რაღაცნაირად მიუყვებით რა ეტაპობრივად მაგრამ იცი რა არის სინამდვილეში მთავარია რომ შედობა იყოს ეხა ისეთი მდგომარეობაა და ისეთი სიტუაცია არის რომ უბრალოდ მართლა ის არის რომ ეს ჩვენი პროფესიაა ჩვენი შემოსავალია და ჩვენ ამით ვმუშაობთ თორე არავის არც სიმღერება არც არავის ეს კონცერტება და არავის არ აქვს დღეს ამის განწყობა მაინც ყველა საბოლოო ჯამში მაინც იქით მივდივართ და ვფიქრობთ ყველა რომ აი რა ხდება დღეს, მაგრამ აღარ გადაუხევ თემას. ერთი სიტყვით გეგმები ბევრი გვაქვს, მთავარია მშვიდობა იყოს, მთავარია ჯანმრთელად ვიყოთ, მე სულ ამას ვამბობ და რა ვიცი, მერც წყალობით იმედია რომ ყველაფერი კარგად იქნება. მეც ასევე დიდი იმედი მაქვს მშვიდობა საქართველოს, მშვიდობა უკრაინას და საოცარი დღე მართლაც დადგება, როცა მშვიდობა იქნება და იმედი მაქვს ეს ქაოსი და ეს უბედურება უკრაინაში ძალიან მალე დასრულდება. ერთი დამანტება მითხო, უბრალოდ ჩვენ დაგვავიწყდა მთავარი პროდიუსერის წარდგენა მალხაზ ნუცუბიძის რომელიც მართლა რო ეკირონება არა არც ბენდი იქნებოდა ლიკა იმღერებდა ალბათ არც ლიკა იქნებოდა ესეთი მომღიმარი რომ არა ესეთი ძლიერი ადამიანი გვერდი და გულით გვიდგას და ყველანაირ პირობებს უქნის ბენდს ფრიანობაში თავის შემსრულებლებით ყველანაირ ისე რომ ჩვენც ვამართლებთ ხო ასე და პირობები მართლა მნიშვნელოვანია რომ ასე ვთქვათ, შეძლონ მუსიკოსებმა გამოვიდეთ. მადლობა მახოს. მადლობა მახოს, მოკითხვა მახოს და მახოს, მახოს მოკითხვის შემდეგ დაგემშვიდობები და წარმატებები და მშვიდობა კიდევ ერთხელ ჩვენ. კიდევ ერთხელ მოწვევით. და უკრაინას და წარმატებები ამ ახალ სიმღერას, რომელიც გაჟღერდება დღეს ჩემი გადაცემის ფარგლებში. საოცარი დღე, მოვისმინოთ ეს გახავთ ლიკასებური ვერსია, რომელზეც იმუშავა ზურა მახნიაშვილმა, სარეკლამო რგოლი და შემდეგ მორიგს ნომერთან ერთად დაგებრუნდებით დროებით.